მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრობო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. უფრო სწორად ეს იქნება ტრანსცენდენტური თამაში ტაროსთან. მოახდინეთ კონცენტრირება რომელიმე დასტაზე. მოახდინეთ კონცენტრირება და ჩაიფიქრეთ თქვენი, აი, რაზედაც ფიქრობთ ძირითადად. აი ეხლა რაზედაც ფიქრობთ და ვნახოთ აბა რა ინფორმაცია ექნება ტაროს თქვენთვის. უახლოესი დღეების პროგნოზზე როგორ განვითარდება მოვლენები იმ თქვენს ჩანაფიქრში. უახლოესი დღეების პროგნოზი. უახლოესი დღეების პროგნოზი, აბა ვნახოთ. ვინც აქეთ ჩაიფიქრეთ მათთვის. მათთვის, აბა ყურადღებით იყავით. მათთვის, თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. ნახეთ, ამოვიდა 10-იანის მონეტები. ძალიან კარგად მიდის საქმე. აქ არის საუბარი, აქ არის ურთიერთობა, აქ არის რა იცით, კიდევ მდგომარეობაც, ფინანსური უძრავი ქონებაც ჩანს აქ. კეთილდღეობა ჩანს, ოჯახური კეთილდღეობა და არა მარტო ოჯახური კეთილდღეობა, არამედ კონკრეტულ ადამიანთან ურთიერთობის დალაგება, გარკვევა დიპლომატიური გზით, ურთიერთ შეთანხმება. შეიძლება იყოს მემკვიდრეობის მიღებაც, შეიძლება ესეც იყოს, ან შეიძლება იყოს რაღაც ახალი სამსახური დაწინაურება. გესმით, ეს არის ყოველმხრივ კარგი არგანი. ვისაც აინტერესებს მაგალითად აი ესეთი ფინანსური საკითხი ან პარტნიორთან რაღაც ურთიერთობის დავაგება. აბა კიდევ ამოვიღებ აქედან, იმიტომ რომ ეს ზოგიერთზე რეზონირდებოდა, ბევრზე არა. აბა ნახოთ შემდეგი არკანი. ჩაიფიქრეთ. ერთი წამით ამას შეურევ და ისე. ერთი წამით. აი, ჩაიფიქრეთ, სამ ვარიანტად გავაკეთოთ, მოდით. სამ ვარიანტად ჩაიფიქრეთ აქეთ. ეხლა აქეთ ვინც ჩაიფიქრა? ნახოთ აბა აქეთ ვინც ჩაიფიქრა. ამოვიდა კვერთხების მეფე. ვინც პიროვნებაზე ჩაიფიქრეთ, კონკრეტულად მამაკაცზე. ეს მამაკაცი მოიაზრება როგორც მეგობარი მამაკაცი, აი ასე ვთქვათ. და ვნახოთ აბა რა გრძნობები ამასთან დაკავშირებული, თქვენი გრძნობები ამ პიროვნებასთან დაკავშირებული. საქმიანი მამაკაცია, სერიოზული. 5-იანის კვერთხები, კონფლიქტური სიტუაცია ჩანს. კონფლიქტური სიტუაცია, მაგრამ ეს ყველაფერი კარგად მოგვარდება, ასე ვთქვათ, დიპლომატიური გზით და მოლაპარაკებით, თუ აი რაღაც დალაპარაკებით, ადამიანური დალაპარაკების გზით მოგვარდება ეს ყველაფერი. თქვენი სიხარული ჩანს და მინდა გითხრათ, რომ აი ეს ურთიერთობა თქვენს ენერგეტიკაზე ძალიან დამტკუნველად მოქმედებს. ძალიან მიგაქვთ გულთან, ძალიან ბევრს ფიქრობთ. დესტრუქციული ძალები ეს ურთიერთობა თქვენს ენერგეტიკაზე ძალიან დესტრუქციულად მოქმედებს. უნდა გადაიხედოს ეს ურთიერთობა. აბა ვნახოთ შემდეგ. 7-იანის მონეტები. 7-იანის მონეტები, ეს არის მოლოდინის რეჟიმი, თქვენი მოლოდინის რეჟიმი ამ ურთიერთობიდან. რაღაცა მეტი გინდათ თქვენ ამ ურთიერთობიდან. გესმით და ელოდებით. მოლოდინის რეჟიმში ხართ. აბა ვნახოთ, დადგება თუ არა. დადგება, რამდენად დადგება, აბა როგორ ხედავს. აი მოლოდინს რა თქვენ გაქვთ აი ამ ურთიერთობიდან. აბა ვნახოთ. იმედი გაქვთ. იმედი, რომ ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. 9-იანის მონეტები. 9-იანის მონეტები, აქ ჩანს თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა, რომ თქვენ მარტო გრძნობთ თავს. 6-იანის მონეტები. 6-იანის მონეტები, ეს არის გზა, შუადღის გზა. და 7-იანის გული. 7-იანის თასები.
თქვენი ოცნება ამ პიროვნებასთან ერთად ყოფნა, თქვენი ოცნება ამ პიროვნებასთან ერთად ცხოვრება, ჭირჭი და ხელში. Და ნახოთ ახლა ეს პიროვნება ფიქრობს კი თქვენზე, თქვენ რომ ამდენს ფიქრობთ, თქვენ რომ ამდენს ნერვიულობთ, იმდენად რომ პირდაპირ დესტრუქციული ენერგიებივით წარმოჩენილია აი აქ, როგორც დესტრუქციული, აი ნახეთ, შეხედეთ. აი გეფიქრებათ, რასაც აკეთებთ, წახვალ წამოხვალ სულ გეფიქრებათ. აბა ვნახოთ, რამდენად არის აი ამ ურთიერთობის ბოლო კეთილი, ისე როგორც თქვენ გინდათ. ხუთიანის ხმლები, კონფლიქტური სიტუაცია შეიქმნა, კონფლიქტური ენერგიების წაგლეჯვა. ვინ იქნება ენერგიების წამგლეჯი? რა თქმა უნდა ის, იმიტომ რომ თქვენ ისედაც ჩანხართ აქ დესტრუქციულ მდგომარეობაში. და ბოლოს ნახოთ ეს ურთიერთობა ისე განვითარდება როგორც თქვენ გინდათ. აბა ნახოთ, ოთხიანის მონეტები, სამწუხაროდ ისე ვერ იქნება თქვენ რომ გინდათ. ეხლა ნახეთ, ეხლა ვინც ეხლა ამას უყურებს სასოწარკვეთილებაში, ნუ ჩავარდებით, შეიძლება თქვენზე სულაც არ იყოს ეს ინფორმაცია, რამდენადაც ეს არის საჯარო, და არა პერსონალური. ზოგი მირეკავს და მეუბნება, ვაიმე ქალბატონო, შემეშინდა რომ ვნახე თქვენი ვიდეო. რატომ შემოკარგო? რატომ შეგეშინდათ? ჯერ ერთი თუნდაც ცუდი ინფორმაცია ამოვიდეს. რატომ უნდა გეშინოდეთ? ტარო ჩვენ გვაფრთხილებს. ჩვენ, რომ ამა თუ იმ სიტუაციაში შეიძლება ასე მოხდეს. თქვენ შეგიძლიათ ეს შეცვალოთ. ყველაფრის შეცვლა შეგვიძლია. რამდენადაც ბედის წერასთან ერთად მოდის მრავალი ვარიანტი. რომელ ვარიანტსაც ამოვირჩევთ, ის არის ჩვენი ბედის წერა. ჩვენით ხდება ეს ყველაფერი, ჩვენ ბედის არჩევაც და ჩვენ ბედის შერჩევაც. მე გითხარით, რომ ასე მოხდება. ეხლა დანარჩენი თქვენზეა. და ერთი რამე კიდევ დაიმახსოვრეთ, ყველა ვიდეოში თითქმის ერთი და იგივეს გეუბნებით, რომ როცა ადამიანი წვალობს რაღაცაზე, გზაზე, ხო, თავის მიზნის მისაღწევად, როცა წვალობ, როცა ბევრი დაბრკოლება, როცა ბევრი წინააღმდეგობა, ეს არ არის თქვენი გზა. როცა ბევრს ნერვიულობთ, არ არის თქვენი გზა. მოკალი, არ არის. არ არის თქვენი. ასე რომ, ნუ ნერვიულობთ და არაფერი საშიში არ არის. თუ თქვენ მიგაჩნიათ, რომ ეს თქვენი ინფორმაცია, უკვე თქვენ ქვეცნობიერად გრძნობთ ამის დასასრულს და ტაროს ბრალი არაფერი არ არის. თუ ეს ფიქრობთ, რომ ესე შეიძლება და განვითარდეს მოვლენები. ხო, ესე იგი, მეორე ვარიანტისთვის, მეორე ვარიანტმა ჩაიფიქრა წითელზე. აქეთკენ ხო წითელი დასტა, აი აქეთ, ნახეთ, აქეთ არის წითელი დასტა. წითელ დასტაში ვინც ჩაიფიქრეთ, აბა თქვენი ჩანაფიქრი ნახოთ, როგორ განვითარდება. რვიანის ყვავები ამოვიდა, რვიანის ხმლები იგივე. თქვენი სიტუაცია ჩანს აქ, რომ არ იცით როგორ მოიქცეთ. არ იცით, რაღაცა ჩაგედილობაში ხართ თითქოს. იცით რა არის? ყველგან არის გამოსავალი. თავარი ადამიანი იყოს ჯანმრთელი და ცოცხალი. ყველგან, ყველაფრიდან არის გამოსავალი. ასე რომ, ნუ ჩაიკეტებით ასე და ნუ გგონიათ, რომ გამოუვალი მდგომარეობაა. შემდეგ, თქვენი გამოსვლა ამ მდგომარეობიდან. რვიანის კვერთხები, რა თქმა უნდა. თქვენი მცდელობა. დიდი წარმატება მოდის და იცით რა, ისეთ დროს მოხდება აი ამ ჩაგედილობის გახსნა. ისეთ დროს მოხდება და ისეთ მომენტში, რომ აი პირდაპირ გაკვირვებული დარჩებით. რომ არც ელოდებით. შემდეგ. კაროლის კვერთხები, კაროლის ჯვარი. ეს არის მამაკაცი. Ну, ვინც ახლა მამაკაცი ჩაიფიქრეთ, რა თქმა უნდა. ეს არის მამაკაცი, კვერთხების მამაკაცი, საყვარელი. საყვარელი მამაკაცი. მეგობარი, ასე ვთქვათ, მამაკაცი, მეგობარი მამაკაცი. ხო, როგორც ეთქობა, თქვენ მასზე ფიქრობთ და მასზე ჩაიფიქრეთ. აბა შემდეგ ვნახოთ რა, როგორ განვითარდება ეს მოვლენები. ვნახოთ, ექვსიანი ჯვარი, ექვსიანის კვერთხები. ეს არის საღამოს გზა, საღამოს გზაზე და რამე რა ხდება აბა საღამოს გზაზე. საღამოს გზაზე ხდება ლაპარაკი ამ პიროვნებასთან, ცოტა მძიმე საუბარი გექნებათ ამ პიროვნებასთან. შეიძლება უკვე ქონდათ, შეიძლება დღესაც ქონდეთ.
ესმით, აი ნახეთ სულ ჯვრები და სულ რაღაც ესეთი მუქი კარტებია. ნახოთ ახლა თქვენი სურვილი ამ ურთიერთობის გაგრძელების, ამ პიროვნების შენარჩუნების, თქვენი სურვილი. ემოციური გარღვევა. ემოციური გარღვევა კიდევ და კიდევ გეუნებით, სასოწარკვეთილებაში ნუ ვარდებით. შეიძლება ეს ინფორმაცია თქვენი სულაც არ არის. თუ თქვენ გონიათ, რომ ეს ინფორმაცია თქვენია, ესე იგი, თქვენობირა, თქვენ უკვე გრძნობთ, რომ ეს შეიძლება ესე განვითარდეს. გესმით? უკვე ინტუიციურად გრძნობთ. ტარო ჩვენ გვეხმარება ქვეცნობიერის გაცოცხლებაში, იცით? ზოგჯერ ქვეცნობიერი ვერ გვპარნახობს, პარნახობს ვერაფერს. და აი ასე რომ ისმენთ ამ ინფორმაციას, ხო? შეიძლება თქვენ რაღაცები გენიშნოთ. შეიძლება ასე დამთავრდეს, შეიძლება ასე გაგრძელდეს. მე რა, შეგიძლია თქვენ შეცვალოთ სიტუაცია. თქვენს ხელთ არ არის სიტუაციები. შეცვალეთ მეტი სიყვარულით, მეტი პოზიტივით. თუ ამანაც არ გაამართლა, მაშინ შეცვალეთ ვარიანტი თვითონ. თვითონ ვარიანტი შეცვალეთ. გაუშვით ეს პიროვნება თავის გზაზე და გაუყევით თქვენ სხვა მიმართულებით თქვენს ბედისწერის ხაზს. კიდევ და კიდევ შეგახსენებთ, ჩვენ ცხოვრებაში გვეძლება უამრავი ვარიანტი, რასაც ჩვენ ველოდ ვეძახით ბედისწერის ხაზს. ბედისწერაში შედის უამრავი ვარიანტი და ეს ვარიანტი ჩვენი ამოსარჩევია. ჩვენ ვირჩევთ ამას. ჩვენ ვქმნით ჩვენს ცხოვრებას. შემდეგ როგორ გაგრძელდება ეს სიტუაცია? როგორ გაგრძელდება ეს სიტუაცია? აბა რა ვთქვა საიმედო, ჩემოკარგო. თავიდანვე თქვენს თვალწინ ვიღებ. მე მგონი ხედავ თქვენს თვალწინ, ხო? ყველაფერი მიდის სიყვარულის ნაკლებობისკენ, რომელიც მოდის ამ პიროვნებიდან. Ну, რა უნდა ქნათ? ვერაფერს ვერ გააკეთებთ. არის პრობლემა პიროვნებაში. შეიძლება დაიღალა ამ ურთიერთობით, შეიძლება რაღაც ფიზიკური პრობლემები აქვს, შეიძლება რაღაც ყოფითი პრობლემები აქვს. ეს ყველაფერი გასათვალისწინებელი, ეს ყველაფერი უნდა გაარკვიოთ, რა ხდება, რა მოხდა. ხომ არ მობეზრდა ეს ურთიერთობა, ხომ არ გადაიღალა ამ ურთიერთობით? ჩვენ რობოტები კი არ ვართ, რობოტსაც უნდა დასვენება. გადასახედია ეს ურთიერთობა, რამეს ხომ არ აკლებთ ამ პიროვნებას, ყურადღებას, ანუ გაგებას, ანუ ხომ არ მოაბეზრეთ თავი, იქნებ საჭიროა ცოტა ხანს დაასვენოთ თქვენგან. ეს ყველაფერი უნდა გაითვალისწინოთ. ნუ იქნებით ეგოისტი, ნუ იქნებით. ეხლა ჩაიფიქრეთ აქეთკენ. ჩაიფიქრეთ. იმდინარეობს ტრანსცენდენტური თამაში თქვენთვის. ჩაიფიქრეთ, რაც გინდათ. აი აქეთ. აბა ნახოთ, ვინც ჩაიფიქრეთ, ვიწყებთ. აქ ამოდის ექვსიანის გული, ეს არის დღის გზა. აბა ნახოთ, რა ხდება დღის გზაზე. შემდეგ. დღის გზაზე რაღაცა გიცრუვდებათ, იმედი გიცრუვდებათ, აბა რასთან დაკავშირებით? რასთან დაკავშირებით? რვიანის კვერთხები, რაღაცას ელოდებით. რაღაცას ელოდებით თქვენ ახალ ამბავს და ამ ახალ ამბავთან დაკავშირებით იმედი გიცრუვდებათ. აბა ნახოთ შემდეგ. რამდენად მნიშვნელოვანია ეს ამბავი თქვენთვის? აი ხა უკვე ჩანს თქვენი ნერვიულობა. თქვენი ენერგიების კარგვა ამ საკითხთან დაკავშირებით, ნერვიულობასთან ერთად ენერგიებს კარგავს ადამიანი, ასე რომ იცოდეთ. და ამ დროს ზარალდება ენერგეტიკული არხები და ამიტომ არ გინდათ. არაფრის გულისთვის არ ინერვიულოთ. არაფერი არ არის სანერვიულო. ყველაფერი მოგვარდება. ამასთან დაკავშირებით ჩანს თქვენი ნერვიულობა და ვნახოთ აბა. ამ ნერვიულობის მერე რა ხდება თქვენ ცხოვრებაში? აქ ჩანს, ნახეთ, ქალბატონი, ეს შეიძლება თქვენც იყოთ. რაღაც იმედიანად ხართ, ან შეიძლება ქალბატონი იყოს, რომელიც გაიმედებთ. ოთხიანის ჯვარი, ოთხიანის კვერთხები, ეს არის როგორი სიტუაცია, იცით? აი ამ თქვენი ნერვიულობის, ეს რომელიც აი ფუჭი იქნება, ფუჭი თქვენი ნერვიულობა, ყველაფერი კარგად მოხდება მერე. შემოტრიალდება საქმე ისე, რომ გაგეხარდებათ. მიზნების მიღწევაც ჩანს, თქვენი იმედების გამართლებაც ჩანს, ოღონდ ვიღაცა ქალი გეხმარებათ. ვიღაცა ქალი, ან შეიძლება თქვენ იყოთ ეს, თქვენ თვითონვე, მაგრამ შეიძლება ვინმე გეხმარებოთ, დაუჯახებული ქალბატონი. თქვენ თუ ხართ დაუჯახებული, მაშინ ეს ხართ თქვენ. შემდეგ
შემდეგ განვითარება ახლა მოვლენების ნახოთ. მოვლენების განვითარება. 7-იანის თასები. 7-იანის თასები ახლა ნახეთ რა ხდება. იმდენად კარგად მიდის ახლა თქვენი საქმე მომავალზე ვამბობ. იმდენად კარგად მიდის თქვენი საქმე რომ უკვე ოცნებებიც დაიძრა. ოცნებებში ვარდებით. აი ნახეთ, ოცნებები. შემდეგ რა მოყვება ოცნებებს? ზოგჯერ ოცნება კარგია. ვიზუალიზაცია სხვა კი არაფერი არ არის. ოცნება ვიზუალიზაცია. და ხშირად ვიზუალიზაციის პრინციპით რო ჩვენ ვფიქრობ და რაღაცა ხშირად მატერიალიზდება ხოლმე ჩვენი ფიქრები. აბა ვნახოთ. თქვენი ფიქრების მატერიალიზება. ხუთიანის კვერთხები ამოვიდა. სიძნელებთან გექნებათ საქმე, სიძნელების გადალახვა, იმიტომ რომ აი ეს საქმე, რაც თქვენ დაისახეთ, ხო, მიზნად. რაღაცა ბარიერების გადალახვა მოგიწევთ, იმისათვის რომ მიაღწიოთ თქვენს ჩანაფიქრს. აბა ვნახოთ ბარიერების გადალახვა. ბარიერების გადალახვა. ხო, სერიოზული ბარიერები ჩანს, შემოკარგო, ვნახოთ აბა, ვნახოთ კიდევ პერსპექტივა ამ თქვენი საქმის ისე განვითარების, როგორც თქვენ გინდათ. პერსპექტივა. აქაც ამოდის დიდი წინააღმდეგობა, სირთულეები და აქვე შეგახსენებთ, რომ არდაფიქრებულ ხართ, იქნებ თქვენი არ არის ეს. მე მესმის თქვენ გინდათ გულით, სულით გინდათ რომ ესე მოხდეს, მაგრამ იქნებ თქვენი არ არის ეს. იქნებ სხვას ეკუთვნის ეს თქვენი გამარჯვება. ზოგი არის ძალიან, აი უაზროდ მიზანდასახული. არც უფიქრდება ეს მისია, არ არის მისი. აქ აშკარად ჩანს რომ ეს არ არის თქვენი. იმდენი ბარიერების გადალახვა გიწევთ. კიდევ და კიდევ გეუნებით, როცა ადამიანს ბევრი ბარიერების გადალახვა უწევს, ის საქმე მისი არ არის. არ არის. ნუ წვალობთ. შეცვალეთ მიდგომები, შეცვალეთ სიტუაციები. ვიზუალიზაციის პრინციპით შეცვალეთ თქვენს ირგვლივ ატმოსფერო. როგორ იცით? აი წარმოიდგინეთ, რომ თქვენს მიმართ ყველა კეთილად არის განწყობილი. ყველა კეთილად რომ იქნება განწყობილი, თქვენც კეთილი იქნებით, თქვენც პოზიტიური იქნებით. თქვენ როგორ ენერგიასაც გაგზავნით იმ ყველასკენ, ის ყველა ისე იქნება თქვენს მიმართ. ყველას გაუგზავნეთ პოზიტივი. და სამყაროც არ დააყოვნებს და გამოგიგზავნით ყველაფერს ისე, როგორ თქვენ გინდათ. აქ თქვენ დაჟინებით ითხოვთ: "არა, მინდა. ჩემია." სამყარო არ გეხმარება დაშკარად. აშკარად არ არის თქვენს ხარეს. ვნახოთ აბა. სხვას რას გთავაზობთ აბა სამყარო? რას გთავაზობთ სამყაროს? აი სამყარო რას გთავაზობთ სხვას? რაღაცა ახალი. რაღაცა ახალს უნდა მოკიდოთ ხელი. ახალი ურთიერთობა, ახალი სიტუაცია, ახალი საქმე, ახალი მიმართულება, ახალი მიდგომა, ახალი აზროვნება. დიახ, ყველაფერი ახალი. რაც მოგიტანთ ბედნიერებას და კმაყოფილებას. აი სამყარო ამას გთავაზობთ. აი ჩემო კარგებო, ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტრანსცენდენტური თამაში. გაგვიგრძელდა. მაგრამ მაყოფილი ვარ, კარგი იყო. ვისაუბრეთ, მე თქვენ ვერ ხედავთ, მაგრამ თან ხედავთ კიდევაც და თან გრძნობთ, იმიტომ რომ თქვენ მე მიყურებთ. მე ვიცი რომ თქვენ მიყურებთ და მოგწონთ ეს ჩემი ვიდეოები, ჩემი საუბარი. მინდა გისურვოთ ჩემო კარგებო ბედნიერება და ყველაფერი ისე ქონოდეთ აწყობილი ცხოვრებაში, რომ არ დაგჭირვებოდეთ ტაროს დახმარება და ჩემი შეგონება და ჩემი რჩევები და ასე და ასე შემდეგ. ბედნიერები ყოფილიყავით. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. ეს ინფორმაცია ვიდეოს ქვემოთაც წერია. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და იმ დროს დაგირეკავთ ვიდეოს არით. თქვენსავე შეკითხვებზე ტაროდან მიიღებთ
პასუხებს ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით უფრო გაძლიერებული, გაფრთხილებული და რა თქმა უნდა შეიარაღებულიც. რომ ამა თუ იმ სიტუაციაში თქვენ უკვე გეცოდინებათ როგორ მოიქცეთ. აი ესე გვეხმარება ჩვენ დარო. მე მგონი ცუდი სულაც არ არის. და არც მკრეხელური და არც მე ისე ვფიქრობ რომ არც ცოდვა არ უნდა იყოს ტაროს გაშლა ვინაიდან. მე აქ არ ვაკეთებ არც რიტუალებს და არც არაფერს, ხო? უბრალოდ თქვენ გეხმარებით რაღაც მიგნებაში, ჭეშმარიტების მიგნებაში. მე მგონი აქ ცუდი არაფერი არ უნდა იყოს არც ქრისტიანულად და არც ისე და არც ასე. კარგით შემოკარგებო, მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა. შვიდობა ქონოდეთ და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.